ვები. Radio Georgian Times-ის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. Მოგესალმებით ფასტელე მაყურებელო და რადიო მსვენლებო ეთერში ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილი ვარ და დღეს ჩვენ სტუმრად ყავს პაატა ციუაძე ადამიანი რომელიც წარმოადგენს როგორც ვიცი პარტია ლელოს ხო ესეა და ჩვენ ვისაუბრებთ იმ ტენდენციებზე რაც ქართულ ოპოზიციაში მიმდინარეობს იმ პროცესებზე რა მდგომარეობაშია დღეს ოპოზიცია და რა მდგომარეობაშია დღეს სახელმწიფო პარტია როგორც შიგნით ქვეყნის შიგნით ისე ქვეყნის გარეთ ანუ რას გულისხმობ Tu opozițias, ქვეყნის შიგნით აქ კრიზისი და ხარდაჭერა ნაკლები აქ და ბერკეტებიც ნაკლები აქ, ქვეყნის გარედან მათ რატომღაც ხარს უჭერენ დასავლური პოლიტიკოსები და რამ განაპირობა ეს ყველაფერი ამაზე ალბათ პაატა უფრო კომპეტენტურად მოგახსენებთ. Pata, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ხარ, ასევე ჩვენ ვისაუბრებთ უკრაინის კონტრშეტევაზე, თუ რა ხდება უკრაინაში და რატომ ხდება ეს, რატომ დაიწყო ეს კონტრშეტევა. Pata, იმყოფებოდა უკრაინაში, მე როგორც ინფორმაცია მაქვს და უფრო ასე თქვი პირველი წყაროდან მოგოცვის ამ ინფორმაციას, თუმცა მე რა თქმა უნდა ჩემი ინფორმაციები აქვს და მე მას იმ ინფორმაციებს გაუზიარებ. Რაც მსოფლიო პრესაში იბეჭდება, მათ შორის იაპონურ პრესაში, მათ შორის Daily Telegraph-ში, დიდი ბრიტანეთის New York Times-ში, Washington Post-ში, რომ ცოტა არ იყოს შეფერხებულია უკრაინის მიმართ ხარდაჭერა საზოგადოებაში და რამ განაპირობა ეს ყველაფერი, ამაზე ყველაფერზე ვისაუბრებთ. Მადლობა, მოგესალმები. მოგესალმებით, ბატონო მახას, მე ვისაუბრებ. Მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან და მოდით ეს დავიწყოთ, რომ შენ იყავი ახლა ხანს Europași da, Europidan, a Europași rogor chans Ucraina, Rusetii s-au miseco. Europidan, Dana Hule, Armusauleti Europa, ho? Italia, da, e papirul lui. Dar rogor așu că pse Europa. Papirul lui și chide vetrom, da, vi s-ar fi văzut și în trăi, da, huicea cu arăt schelia, smi uloțo, izdidit, armate baram, man, am sezon ze, mui pova, tavisi și romit, da, tavisi. Sau Napoliși, avi. Romșii, Napoliși, Neapolșii, bătono, da, ce mi-a toalit un ahe, tu ram, helas. Să am suharul tidro, sui ca ulu, sau tidro. Da, ca schimba, da, mi-a bucat, e loc, ca să smeti, da, pe zi ce nu e. Kiba, da. Sudat ga, ahti, stati, stati, stati. Iz emoția, n-am dulat, da, iar tu ligat musa ce mi-a, rați, im kalak și ihte voda. Anu, șem, da, gildoi, bizrosi. Da, gildoi, bizmere, kalak și. Rați ხდებოდა, როგორ ზეიმობდა მთელი ნეაპოლი და მთელი ის მხარე და ქართული დროშა ჰქონდა სიამაყით მხარზე დამაგრებული და ყველა იტალიელი ვიცი ხდებოდა გულში მიკრავდა და ყველა ხვიჩა ხვიჩა ხვიჩას გაჰყიოდა და ჯორჯიანა ჯორჯიანას გვეძახდნენ მე და ჩემ ძმას და ჩვენს მეგობრებს იქ რო ვიყავით ერთი მინდა აღნიშნო მე სხვა თვალითაც უყურებდი ხა იქა მდგომარეობას და მინდა უთხრა ჩვენს მაყურებლებს რომ თბილისი და საქართველო გაცილებით წინ არის ბევრ რაღაცეებში ვიდრე იტალია აი მაგალითად თუნდაც ინტერნეტით ელემენტარული, ხო, დღეს 21 საუკუნეა და ინტერნეტზე არის აგებული მთელი ის, ხო? საქართველოში გაცილებით უფრო კაი სტრუქტურა არის და ინტერნეტის უფრო მაგრათ არის გაკეთებული ვიდრე იტალიაში. ასევე კი იტალიას დიდი ისტორია აქვს და რომის იმპერიიდან მოდის, მაგრამ ის სასტუმროები და ის რესტორნები, რომლებიც მე დავათვალიერე, ნახე, მოვიარე და სხვადასხვა კიდე დაწესებულებები საქართველოში და თბილისში გაცილებით უფრო მაგარი სასტუმროებია დონით, მომსახურების სფეროთი, ვიდრე იტალიაში. ეხლა რაც შეეხება დამოკიდებულებას, ჩვენ გვახსოვს და თქვენ გადაცემაში არაერთხელ გითხვიათ, რომ როდესაც ახალი მთავრობა მოვიდა იტალიაში ყველა ამბობდნენ, რომ ეს სილვიო ბერლუსკონის პარტიიდან არის, მეგობარია სილვიო ბერლუსკონის ის პრემიერ-მინისტრი ქალბატონი და რუსეთს უფრო დაუჭეს მხარსო, ვიდრე უკრაინას, რაც საერთოდ კარდინალურად საწინააღმდეგო მოხდა და იტალიის მთავრობა მთელი თავისი შემადგენლობით, პრემიერ-მინისტრიდან დაწყებული ყველა მინისტრებით მხარდაჭერას უცხადებს უკრაინას
და ხარში უდგას როგორც პოლიტიკურად, ასევე მედიით და ყველანაირად. Ყველა ევროპული სახელმწიფო უკრაინას უდგას ხარში, ვინაიდან იციან, რომ უკრაინის დამარცხება დღეს არის მთელი ევროპის დამარცხება და მთელი თავისუფალი სამყაროს დამარცხება იმ ურჩხულის წინაშე, რომელსაც დღეს რუსეთის ბოროტების იმპერია წარმოადგენს და მე ადამიანურად აი გული მწყდება იმაზე, რომ ქართველი ადამიანი დღეს თუ რომელი მე მხარს უჭერს რუსეთს, აი როგორ შეიძლება დაივიწყო და რაღაც ერთ მეზობელი და ერთ მორწმუნე სახელმწიფომ, იმპერიამ, რომელმაც ჩვენი ეკლესიები თეთრი კირით გადაღება, რომელმაც ამ 300 წლის განმავლობაში დღე არ ყოფილა, რომ რუსეთს ჩვენთვის რაიმე სასიკეთო გაეკეთებიოს, ხო? აი როგორ შეიძლება ადამიანი დღეს რუსეთს ქომაგობდეს და პუტინის რეჟიმი მოწონდეს და უკრაინის დამარცხებაზე, რუსეთის გამარჯვებაზე ოცნებობდეს და განიხილებდეს. ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას, რომ სხვადასხვა დასავლურ პრესაში, იტალიაში, იაპონიაში და სხვადასხვა იმასში რაღაც მხარდაჭერა შემცირდა, აი ეხლა აქ სანამ თქვენთან მოვდიოდი, ზუსტად წავიკითხე, რომ გერმანიის მთავრობა დამატებით კიდე საბრძოლო ტექნიკას, ჯავშან მანქანებს და სხვადასხვა დასახელების ტექნიკას გადასცემს უახლოეს მომავალში უკრაინას. Მოდი გავიხსენოთ ასევე, როდესაც ომი დაიწყო, ხო, 24 თებერვალს შარშან წლის და 4 თვე გავიდა თითქმის და ეგეთი პროგნოზები ჰქონდათ, რომ სამ დღეში ავიღებთ კიევსო და მთელი ეს მისი პროპაგანდისტები რუსეთის კრემლის იძახდნენ, რა არის უკრაინა, რა არის უკრაინა ჩვენთან შედარებით, ორ დღეში, სამ დღეში იქ ჩავალთ იმის პოლონეთის საზღვართან, ვიბანავებთ და რაღაც აპოკალიპტური იმგენს წერდნენ, რომ გავაქროთ ქვეყანა, როგორ შეიძლება 40 მილიონიანი და ყველაზე დიდი ევროპული სახელმწიფოს გაქრობა და რაღაც ტრაბახობდნენ ამით და რა ვხედავ დღეს, რომ კიევი კი არა იღეს პირიქით. დღეს აი ახლა 1 საათის წინ კადიროვის მარჯვენა ხელი, იცით, ადამ დელიმხანოვი გამორჩეული თავისი სისასტიკით და თავისი ბარბაროსული საქციელი თავის ჯარისკაცებთან ერთად მოხდა დაბომბვის ქვეშ და თვითონ რუსეთმაც აღიარა, რუსეთის კრემლმა, რომ ის მძიმედ არის დაჭრილი, რომ არა მგონია, რომ თვითონ ლიკვიდირებული. ხო, მაგრამ ადამ დელიმხანოვის დაჭრა ომის მოგება არ მოგება საერთოდ არ არაფერში არ წარმოგიდგენია. ადამ დელიმხუშინ წინ კიდე ერთი გენერალი მოკლეს რუსების, ხო? ამ განმავლობაში, ამ ომის განმავლობაში მახლა წარმოიდგინე რამხელა პროგრესი განიცადა უკრაინის ჯარმა და უკრაინის სამხედრო პოტენციალმა, რომ რუსეთის იმპერიის აი ამხელა, რომელსაც თავის საწყობებში დარჩენილი აქვს კიდე საბჭოთა კავშირის ბაზები და ის, როგორც იტყვიან, ხელშეუხებელი შეიარაღება, ხო? მაგრამ ვინ წარმოიდგენდა წლის და 4 თვის წინათ, რომ უკრაინა ამდენ შეძლებდა და შეაჩერებდა ამხელა მოსკოვის თემას, ხო? მაგრამ მე მაინც მედიის პოზიციაზე გითხარ. კი ბატონო. აი ხა იაპონია მოგეხსენება, როგორ ანტირუსულად არის განწყობილი, ხო? და როგორი აგრესიულად ანტირუსულია და როგორ უჭერს უკრაინას ხარს. და იაპონურ გაზეთში ესეთი შიუკან ჯენდაი აქვეყნებს სათაურით სტატიას აშშ-ს არჩევნების მოახლოების ფონზე: რუსეთ-უკრაინის ომი ცეცხლის შეწყვეტის სცენარს უახლოვდება, კიევს ვაშინგტონის დახმარების შანსები შეიძლება შეუმცირდეს. ავტორი არის აკიო კავატო, საგარეო საქმეთა სამინისტროს ექს თანამშრომელი. აკიო კავატო არის ერთ-ერთი ჟურნალისტი, რომელიც თავის პოზიციას აქვეყნებს. მაგრამ ახან პრესაში იბეჭდება, ახლა იაპონია ცოტა სხვანაირი ქვეყანაა, მე შერამდენად იცნობ იაპონიას და როგორად სინკრეტული ქვეყანაა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა. პუბლიკაცია შემოკლებით: უკრაინა შეავიწროებს რუსეთის არმიას თანამედროვე შეიარაღების წყალობით, რასაც ჩვენ ანვითარებ რა თემასაც, რომელსაც კიევს დასავლეთი, ვაშინგტონი და ბრუსელი აძლევს. ვლადიმერ პუტინის რეჟიმი სახელმწიფო გადატრიალებით დაემხობა. ეს ის მანტრებია, რომლებიც დღემდე ინარჩუნებენ არსებობას აშშ-სა და ევროპაში, თუმცა მათი დასაბუთებულ აზრს ძნელად თუ უწოდებთ. ეს უფრო სასურველი სინამდვილეს წარმოჩენის მცდელობას წარმოადგენს. შენ პრინციპში ახლა სასურველს წარმოაჩენ ხოლმე სინამდვილედ. საერთოდ გახასიათებთ ოპოზიციას ეს პოზიციაში. პოზიციას თავისი პრობლემები აქვს და პოზიციაზე იმასთან ვილაპარაკებ, ვინც პოზიცია არ. მე შენ თავს აუბრობ იმ არგუმენტებით, რა არგუმენტებიც მინდა რომ გავანადგურო. სამი მიზეზი ცეცხლის შესაწყვეტად. რადგანაც უკრაინის ფრონტზე ამჟამად შექმნილი სიტუაცია რეალურად სამხედრო ჩიხში შედის, ამიტომ ორივე მხარეს უჩნდება ცეცხლის დროებით შეწყვეტის აუცილებლობა.
Eha, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ამიტომ გითხულობ ამას. Ამისთვის სამი ძირითადი მიზეზი არსებობს. Პირველი, მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთში არაერთგზის იქნა განცხადებული უკრაინის არმია კონტრშეტევას აპრილში ან მაისში დაიწყებსო, მხოლოდ ივნისის პირველ კვირაში გაჩნდა იმის ნიშნები, რომ კიევი რაღაც შეტევის მსგავს ახორციელებს. Თუმცა ცალკეული ოპერაციები თან ჯერჯერობით რაიმე მნიშვნელოვან შედეგებს ვერ მიაღწია. Მეორე, აშშ-ში სულ უფრო ხშირად ისმის ხმები ცეცხლის შეწყვეტაზე, ხოლო ნატოს სამიტი ვილნიუსში 11-12 ივლისს სავარაუდოდ მთლიანად უკრაინის კონფლიქტის შემდგომ უსაფრთხოების საკითხებს მიეძღვნება. Მესამე, აშშ-ში ფაქტობრივად უკვე დაიწყო საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანია, რომლის ჩარჩოებში დემოკრატები ალბათ ომის ცეცხლს როგორღაც მიანელებენ. Მათ სამართლიანად ეშინიათ, რომ კიევისადმი სულ უფრო გაზრდილი დახმარების ფონზე დემოკრატიულ პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატი არჩევნებს წააგებს. Ეხლა ასევე არის აღწერილი, რატო გადავიდა რუსეთი თავდაცვის მოდელზე, იმიტომ რომ თავდაცვის დროს უფრო ადვილად ინარჩუნებ პოზიციას. Რუსეთმა გაამყარა თავდაცვის, გაამათხარა ტრანშეები, ააშენა მთელი ამბები და მოკლედ მზად არის თავდაცვისათვის. Შეტევის დროს ადამიანი უფრო მეტს კარგავს, ვიდრე თავდაცვის დროს. ეს სუნძიმ აღიარა თავის დროზე და ამ პოლიტიკას მიაგდგენეს თვალი. Დასავლური იარაღი, რომელიც აღმადაგებულია, ესე ამბობს ეს ავტორი. Რასაკვირველია, დასავლური იარაღი პანაცია არ არის, ევროპული და ამერიკული მძიმე ტექნიკა, ტანკები და ჯავშანტანკები, ერთმანეთისაგან ძალიან განსხვავდებიან თავიანთი საბრძოლო მონაცემებითა და დანიშნულებით, მათ უბრალოდ დაზიანება და მექანიზმის მოშლაც კი უკრაინელებისთვის ზარალს წარმოადგენს. Კიევი იძულებული იქნება ტექნიკა გასარემონტებლად საზღვარგარეთ გააგზავნოს. Გარდა ამისა, დასავლური ტანკები, რომლებიც კიევს 200 ცალი აუქვეს, უკრაინამ ერთადერთი მუშტის სახით უნდა გამოიყენოს, თორემ თუ ტანკებით კიევი დანაწილებულად ისარგებლებს, ეფექტი ისეთი არ ექნება, როგორც საჭიროა. დასავლეთი კრიზისშია, რუსეთის სიცოცხლის უნარიანობა. ამას წერს იაპონელი იაპონურ გაზეთში, კიდევ ხასუს. დღეისთვის ამ ეტაპზე ფრონტის ხაზზე ძირითადად პატური სიტუაციაა შექმნილი. უკრაინამ კონტრშეტევა დაიწყო, მაგრამ მნიშვნელოვანი შედეგისთვის კიევს ჯერ არ მიუღწევია. Რა ხდება ამ დროს უკრაინის ეკონომიკაში? Ამ საკითხის მიმართად დასავლეთში პოპულარული მანტრები არსებობს. რაო უკრაინაში სტაგნაცია არისო? Არავითარ შემთხვევაში რუსეთმა თითქმის 1000 ტანკი დაკარგა, ვერ ჭურვებს და ვერც რაკეტებს ვეღარ უშვებს საჭირო რაოდენობით. რუსი ახალგაზრდობა საზოგადოებრივად გარბის. ამიტომ კრემლს ცოცხალი ძალის რესურსები ფაქტობრივად აღარა აქვს. ასეთი მსჯელობები ჩვენთანაც იაპონიაში ყველგან ისმის. მაგრამ საინტერესო იცით რა არის? Მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთი რუსეთზე უკეთეს ტექნოლოგიებს და უფრო ძლიერ საწარმოო სიმძლავრეებს ფლობს, მაგრამ მაინც არ შეუძლია მოსკოვს კონკურენცია გაუწიოს სამხედრო რეზერვების შევსების საკითხში. ამ მხრივ დასავლეთის ჩამორჩენილობა იმით არის განპირობებული, რომ ცივი ომის დასრულების შემდეგ კავშირში და ნატოს წევრა ქვეყნებმა მკვეთრად შეამცირეს თავდაცვის მრეწველობა და დაფინანსება, შედეგმაც არ დააყოვნა. ეხლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი სტატიაა შემდგომ ჩვენს ტელემაყურებელს და რადიომსმენელებს ჯორჯიან ტაიმში, როგორც ტელევიზიის, ისე გაზეთის საიტზე შეუძლია და რადიო საიტზე იხილოს. Ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ესეთივე სტილით არის ფაქტიურად გაჯერებული Washington Post-ის, New York Times-ის, Daily Telegraph-ის დღევანდელი სტატია და ასე შემდეგ. Აი, შენი აზრით ეს რას უნდა მიუთითებდეს? ჩემი მოგზალებული აზრით ესე ვიყოდე. ესეც ახლა არ მითხრა, რომ პუტინმა დააფინანსა იაპონიაში სტატია. მე ეგეთ რაღაცებს არ ვლაპარაკობ, არ ვსაუბრობ ეგეთ რაღაცებზე, მაგრამ მოდით გაგახსენებთ მეორე მსოფლიო ომის დროს, როდესაც გარდატეხა მოხდა 53 წელს, ხო? 53 წლის მერე, 55 წლის 8 მაისამდე დაჭირდა 2 წელიწადი საბჭოთა კავშირის თავის მეგობრებთან და თანა ამერიკასთან და ინგლისთან ერთად, რომ დაემარცხებინა ფაშისტური გერმანია, ხო ესეა? ეხა მასშტაბები, საბჭოთა კავშირი, ინგლისი და ამერიკა ერთად, აქეთ გერმანია, ხო? მაგრამ მაინც 2 წელიწადი დაჭირდათ. მე კომენტარს ვერ გავაკეთებ ერთ ერთი ჟურნალისტ რაღაც მის. Არა, ეს ხო ჟურნალისტი არ არის. ეს არის ტენდენცია. აქ გასაგებია. ჟურნალისტი ამას არ ლაპარაკობს. ეს არის რეალური პოლიტიკის ადამიანი. რეალური პოლიტიკის, აი თვალსაჩინო ნიმუშია ეს სტატია. ანუ რეალურად რა ხდება? ეხლა თქვენ რაც მინდათ რომ ეგრე იყოს, ეგრე არ არის, უბრალოდ ესე. არა, არა, მამხაზე ხა, ჩვენ როგორც გვინდა ისე იყოს, ეგრე არ არის, მაგრამ მე გეტყვით ჩემი მხრიდან რომ ისე არ არის, როგორც ეგ ადამიანი წეს. ამიტომ. კარგი, მაშინ როგორ არის? ამიტომ შეტევას და ყველა გეგმას უყურს სიჩუმე.
Me, ramodenime dghisin, chem Facebook gwerdze davtsere, rom arapes konkretulat ar davtser, magram ragatsebi, mains informatsiebi zhonavs, piradi kontaktebidan gamomdinare, chemi bevri megobari ekha Ukrainashi tskhoro, chemi ojakhi tskhorobs ikha, kho, shvili mqavs. Gasadebla, mara metskhoba Ukrainashi kontakti da tal maghal tanomdeobis pirebtan amagda. Imatka informatsiats vitsi rabdomaro. Amiton, me im informatsias rakhan momitsvet gadatsemashi, me chemsas vitqvit, tu tsdebi da ar martali, amas drog vichvenebs. Ara, me minda realuri situatsia. Ara, realuri ekha ik ar vart, arts me da arts shen, realuri ik gadmotsemit vitsi, kho, amiton. Akidan gamomdinare, me Vambo, imis, risim, gera, dam, tsam, sruese, ikneba, imitoro, kamustilebit, gardamageti, expertis, targis expertis, romelis, tu ne haceti reba, gaketet, uomra, vishoada, mi-a nebi, sajr tot sacinam de gustes, amitom, nelnela, conșeteva, tatske buliari, ho, amas, uahiere, de este dreș, ruset, sve, da, amar, sve, mal, ha, schora, etic, imnis, izdrez, aric, sve, tot hmetia, ho, urigvira, datske buli, amitom, conșeteva, datske bulia, midis, rogos, razvedka boem, ho, resurse bi nelnela uproi modis da modis da emateba, emateba, tko je tu tom zanetro Ivlisi samiti, romeli čatardeba eha NATO, si garda amisa caljan aktivurat midis saubariro samhedru aviacitas da ehmarebijan Ukrainas ta ez tlijanat ertobliobis kompleks, anu ez samhedru mankanam tlijanat rogorici, romeli šeikureba, mere muhteba aja mis seriozul dart ma uco in plangebze, romeli plangebiz da damertsmune bi teha da mengoni amas qela tsnobsul trevandeli ukrainis khedam tavrebis zalujni da is adamianebi romlebits generlebi mis gunchi arian isini katsilebit upro magari strategebi da taktikosebi gamodgnen vidre is rusetis asakiani gadaberebuli da im dzveli mentalobit muazrovne generlebi. Amito, akidan gamomdinare, Ukrainas kide mis mxedam tavrebs zalyan bevri konsultantebi khavt, kho, dasavletidan NATO, Pentagoni, mteli adamianebi, romlebsats araerti bzola aqvt miqebuli igive chtilo imashi სხვადასხვა ცხელწერტილებში და გაცილებით მეტი საბრძოლო გამოცდილება აქვს ვიდრე იმ გენერლებს რომლებიც რუსეთის გენშტაბში ზიან ხო თვითონ მინისტრი რუსეთის არის ირმების მწყემსი ხო ჩობანი ალენეოდი და ამიტომ აქედან გამომდინარე აი როდესაც ხედამთავრები არ გიوارგა ტაქტიკოსები არ გიوارგა სტრატეგია არ გიوارგა ადამიანები თვითონ მოტივირებულები არ არის და ის კონტინგენტი ხა Beuri fei mis telegram arhivs kitkhulob nakhulob da sad ro shekhedo vizualurat sad rusi jaris katsi romlebizai chmobikebi ro qavda sadis patriote bichebi romlebiz sakutar mitsas itsave kho rusema aritsia ris es moralurat ukraina gamorjobulia sa informatsio mitets gamorjobulia da tem soplio khashchers magra amiton fakti sakhelzea me ar gavagzele am statis kitkhoam dro zan did dros sagvartmevda amiton 20% 20% territoriis ukrainis da ukraina itsi ram khela teritoria, ho, faktiurat saprangetze didi da saprangetze polonezez germaniezez kibatono, ho Ami 20% ho tsarmogidgenia ram khela. Ki batono. Pirveli 20% ak rusets dakavebi. Pirveli naurazeri shev. Pirveli territoria datmo rusetma, Kharkovi da mase shemdeg as shemdeg. Gedgheze 20% mains ukavia. Gedgheze Donetskits datmobili ikneba da nenela gaqvanelia. Kho Kharkovis datmo is Khersonis gavidi Kherson. Sheni survilia. Da ucrainelebi survile da chemi survilits aris rom Ukraina tavis territoriul mtlianoba aghidginos. Machoris Kirimits daibrunos, eset chemi surulia pirdapir Ukrainis teritoriebi dabrundeba Makhas. Me imitom rom elementarulat, rodesa chemi kveqana aris okupirebuli, mi ar shemilia da tundats arikos okupirebuli, mi ar shemilia romelime kveqnis ასე ვთქვათ, ოკუპაციას და მით უმეტეს ანექსიას ხარ დაუჭირო, ეს გამორიცხულია, ხო? არა, შენ აღმერთე, მე საქართველოს პატრიოტი ვარ და პატრიოტი ვარ ყველა იმ ქვეყანას, ვინც იბძვის საკუთარი დამოუკიდებლობის სუვერენიტეტისათვის და ტერიტორიულ მთლიანობისათვის, ვინც არ უნდა იყოს. და რუსეთთან. აქედან გამომდინარე, ნებისმიერ ქვეყანასთან არა აქვს მნიშვნელობა. აქედან გამომდინარე, მე მინდა შემდეგი კითხვა უკვე საშინაო პოლიტიკაზე გადმოვიდე. ხომ არა გაქვთ ოპოზიციას იმის პრობლემა, რომ აი ეს რეალობა ხოლმე სასურველად გაასაყოთ ან პირიქით
რეალობა სასახებს ასურვებს. მე ყველა ოპოზიციური პოლიტიკოსის სახელით ვერ ვისაუბრებ ამ შემთხვევაში, მე ვსაუბრობ კონკრეტულად ჩემი გადმოსახედიდან და იმ პარტიის სახელით, რომლის წევრიც მე ვარ. Tu dreș cartul politicași vin me realura tu corect sunt comareuvas es aris lelo ho adamiane bi a care șecre bile adamiane ta jupi romle bi zarian realiste bi adamiane bi arian manageri bi adamiane bi aria im camustile bi da canatle bi romle mas tavisit miacțe zarian dit zarmate bi zar saidan musuli adamiane ce spartea și da mi tu metes leadership și araris ro vigat sam saidan gat mui guana da so ar saidan da gat tanam de bobe bi ceabar amitor realuri politica dreș sa cartelul și და სამწუხაროდ ოპოზიციის კი არა, თუნდაც პოზიციის და ნებისმიერი ელემენტარული ამ საზოგადოების, ქართული საზოგადოების წარმომადგენლებისთვის არის ის ცუდი, რომ საერთოდ პოლიტიკა საქართველოში არ არის. Იმ მართველმა ძალამ, რომელსაც 11 წელიწადია უკვე მთელი ხელისუფლება უზურპირებული აქვს, მოკლა პოლიტიკა საქართველოში. აქ ჩემ და სამწუხარო და შენთვისაც დარწმუნებული ვარ, რომ ის დაპირისპირება, რომელიც ხდება და პოლარიზაცია და დეპოლარიზაცია, პოლარიზაციას გავწვით უკვე ძალიან დიდი ხანია და კონფრონტაციაზე მიდის საქმე. ჩემთვის ამტკივნეული თემა არის ესა და ყველა ნორმალურად საღად მოაზროვნე ადამიანისთვის, რომ პოლარიზაცია, დეპოლარიზაციაზე საუბარი ეს უკვე დაგვიანებული არის. ქართულ ოცნებას ქართველი საზოგადოება და საქართველოს მოქალაქეები მიყავთ ღია კონფრონტაციაზე, რაც ღმერთმა დაგვიფაროს მე და შენ იმთავობის ვართ, რომ გვახსოვს ხო 90-იან წლებში რა მოხდა ამ კონფრონტაცია და ამ დაპირისპირებაზე, რომ აქ ჩვენ სადაც ხედავთ 200-300 მეტრში რუსთაველზე ძმა ძმას კლავდა და ქართველი ქართველს ესროდა, ხო და ეროვნული არჩეული პრეზიდენტი თელმა ერმა რომელმაც ავირჩიეთ პუჩმა დაამხო და რუსული ისევ რუსული იარაღით გაგვინადგურეს მომავალი, ხო? ხო, ამიტომ დღეს მაქსიმალურად უნდა ვისაუბროთ გაერთიანებაზე, მაქსიმალურად უნდა ვისაუბროთ, რომ პირადი ინტერესები, აი მაგალითად მე ვარ ხელისუფლებაში და მე ჯიუტად რაღაც აი გუშინ მოვიდა, ხო, იმის ვენეციის კომისიიდან დასკვნა, რომ არ გააკეთოთ ეს, არ არის სწორი ეს ისა. დღეს ჯინიანებად გავარდნენ და მეორე მოსმენით დაამტკიცეს ისა და ვისე ჯინებიან ამიხსენი, ნაციონალური მოძრაობაც ვერ წარმოიდგენდა ცოტა ხნის წინ, ხო, ეხა 10-11 წელი ისტორიისთვის არაფერი არ არის და ჩვენ გვახსოვს, ვერ წარმოიდგენდა, რომ ისინი ისეთ მდგომარეობაში ჩააგდებდა ქართველი ხალხი და ქართველი ერი და საზოგადოება, რა დღევანდელში ვერ წარმოედგინათ წაგება და დამარცხება. ისევე ვერ წარმოუდგენიათ ამათაც, მაგრამ მოხდება ეს, ნამდვილად მოხდება და მე, იმიტომ რომ ქართულ ოცნებაში ბევრი ისინი მეგობარიც ყავს, ქართველები ვართ, ხო, ნათესავებიც არიან ის და ნამდვილად არ მინდა, რომ ეს კონფრონტაცია ესე გრძელდებოდეს. პირიქით, ხელისუფლებები უნდა იცვლებოდნენ. 4 წელიწადში, 8 წელიწადში თუ ეს იმითოა გამოგონებული, რომ ორი დრო 8 წლიანი, ხო, პრეზიდენტი მეტი აღარ უნდა იყოს, როგორც ამერიკაშია. ასევე კოალიციური მთა ერთპიროვნული მართველობა ყველა სფეროში, აღმასრულებელი ხელისუფლება, საკანონმდებლო ხელისუფლება, სასამართლო ხელისუფლება და ყველაფერს თავი რო დაანება, ეს ხო უზურპირებული აქვს. ეხლა უკვე რიგით რგოლებზე ჩადიან ისეთი, როგორც არის ეროვნული ბანკი, ისევე როგორც არის ხელოვნების დარგი, სპორტის დარგი, აი ყველა ფრის უზურპაციის კიც და ერთხელ აფეთქდება ეს ყველაფერი და ისე აფეთქდება, რომ რა ვიცი, ღმერთმა დაგვიფაროს ამისგან, მაგრამ არ მინდა რომ ესე მოხდეს, მაგრამ გონს უნდა მოეგოს თვითონ მართველი ძალა, იმიტომ რომ ქვეყანაში, როდესაც შენ მართავ ქვეყანას, შენ ხარ პასუხისმგებელი. ვინც მართავს, ის არის პასუხისმგებელი. ეხლა ქართული ოცნების მხარდამჭერები ხშირად ამბობენ, რომ ესე იგი ოპოზიცია უპასუხისმგებლოა, ის რა ქვია, რადიკალურია. დღეს თუ ვიღაცა რადიკალი არის, მე ყველა ოპოზიციას არც ვაქებ და ვერც ვლაპარაკო. დღეს თუ ყველაზე დიდი რადიკალიზმი საიდანაც მოდის, მოდის ქართული ოცნებიდან. პარლამენტში მიღებული კანონებით, მერე რომელიც თვითონ მოუწიათ გაწევა. ეხლა აი კითხვა მინდა მეც დავსვა ეგეთი ჩვენს მაყურებელს. პოლიტიკოსის შეცდომა, ხო, ადამიანები ხო ვართ, შეცდომა ხო ადამიანურია, ამის აღიარება. ეხლა მე რო შერამე გაწყენინო და არასწორად მოვიქცე, ხო, ბოდიში მოგიხდი და მაპა მომიტევებ და ეს ადამიანურია, იგივე მეც. მაგრამ პოლიტიკოსის შეცდომა და ბოდიშის მოხდა, მე პირადად ესე წარმომიდგენელი არის ბოდიში და სახლში წასვლა. აი რატო მიდიან ეხლა დიდი პოლიტიკოსები რო წერენ განცხადებას და მიდიან პოლიტიკიდან და რა, შეცდომას როდესაც უშვებ ერთხელ, ორჯელ, სამჯელ, ოტია იოსენიანზე, შვიდჯელ, რვაჯელ, არა, ხო,
politicos, este ერთი შეცდომა, ისე შეცდომა დაუშვა და წავიდა სახლში. Და რამდენმე პოლიტიკოსს დაუშვა საქართველოს შეცდომა, რომელიც არ მიდის სახლში, მათ შორის ოპოზიციიდან, მათ შორის ხელისუფლებიდან. ბერმა, მალხაზე ეგ არის ჩვენი უბედურება. Ერთხელ და სამუდამოდ ხო უნდა ახალი სტანდარტი, პოლიტიკის ახალი სტანდარტი, ხო უნდა ის თვათმაქცობა, რომ შენ კანონს იღებს სიტყვაზე და ჩაოლებრი მოქალაქეს უგრძალავ რაღაცეებს და ამას შენ მე თვითონ არ გვევ და ამაზე პასუხს არ აგებ, ესე არ სათარხდება civilizebul samarush. Razgulis kho batono chemo da rodesats ai magalitebit mogiqva ra ertet evropul kveqanashi moxta ise ro jurnalistma gadaigo ertetti ministri qvira dges samsakhurebrivi mankanit tavis agaragze qvavilebs igebda imdan sabargulida. Debato. Da gamuakveqna internetshi socialur sotshi orshebats bivide es ministri da datsera ganxadeba da tsavida. Samsakhurebrivi samsakhurebrivi mankanit kho ekha მითხარი რომელიმე ქართველი ჩინოვნიკი გინდა ამთავრობაში, გინდა წინაშე და იმის წინაშე და იმის წინაშე. Მე წინააღმდეგი ვარ ეგეთი რომ სახელმწიფო მანქანა რომელიც ემსახურება სახელმწიფო მოხელეს, რომელსაც მე და შენ ვიხდით ჩვენი გადასახადებით, ოჯახს არ უნდა ემსახურებოდეს და არ უნდა დაყავდეს თავისი შვილები, მაგრამ ეს ისე ცუდ იმაზე დავდივართ და ძალიან დაბალ დონეზე და ამის გარდა ბასლაინებზე რომ დაქრიანეს შავი ჯიპებით და ხშირად უყურებო სახელმწიფო მანქანაც არ არის. Ახალგაზრდა გოგო, პატარა გოგო, ასაკით, დიდ ჯიბზე დამჯდარი წინ მანქანაზე საშვით დადის ამ ბასლაინზე და არღვევს და პარკინგებს და ეს რატო ხდება ეგ ამბავი? Მე მაგას ვერ გავაკეთებ, შენ მაგას ვერ გავაკეთებ. კი გავაკეთებ, მაგრამ დავჯარიმდებით, ხო? ისინი არ ჯარიმდებიან. აი ეს უნდა აი აქედან უნდა წამოვიდეს, რომ სამოქალაქო თავარი ამოცანა ეხლა ოპოზიციის ბასლაინებზე არიან. თავარი ამოცანა არა, ეს ძალიანად ძალიან დიდი პირამიდა არის. მე მაინტერესებს აი ეხლა ოპოზიცია რა თქმა უნდა, არაერთგვაროვანია. Მოდი ოპოზიცია ნუ გავაერთიანებ და სხვა რაღაცას ვლაპარაკობ. არაერთგვაროვანია, არის ნაციონალური მოძრაობა და არიან სხვადასხვა პარტიები, პატარ-პატარა პარტიები, ცოტა უფრო სოლიდური პარტიები და ასე. Მოდი ვლაპარაკოთ ლელოზე. ლელოს რა პოზიცია უკავია დღეს? ბოლო გამოკვლევებით და რა საპირებს? ბოლო კვლევებით ბატონო მალხაზ გორბის ბოლო კვლევებით ნახეთ, რომ ლელო არის მესამე ადგილზე, ხო? რამდენი პროცენტით? პროცენტი აღარ მახსოვს, 4 თუ 5 პროცენტი, მაგრამ მესამე ადგილზე. Partia, რომელიც 3 წლის წინ შეიქმნა, ხო, მოძრაობით და მეორე პარტია გადაიქცა, ეს კიდე ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ პარტია ძლიერდება, ადამიანები უერთდება და იმ იდეას, რასაც ლელოს გააჩნია და ამ პოლიტიკურ რა იდეა 2020 წლის არჩევნებზე ერთადერთი პოლიტიკური ძალა იყო ლელო, რომელსაც ჰქონდა კაფეო პროგრამა. აბსოლუტურად დაგეთანხმება. ლელომ დაკარგა თავისი ამოჩვენილი რომ ნაციონალური მოძრაობასთან ეს არის შევიდა ალიანსში. მე ხაზარაძემ ყავდა ამ ეთერში და უთხარი რომ დიდ შეცდომას უშვებ. მე უყურე მაგ ეთერს. დიდ შეცდომას უშვებ. დიდ შეცდომას უშვებ, როდესაც ნაციონალური მოძრაობასთან ერთად მოძრაობა. მამუკა შეძლო, ფანტაშორის ახლა ჩემი ძალიან დიდი ხნის ნაცნობია და ურთიერთობა გვაკავშირებს. Mamuka შეეძლო რომ ყოფილიყო მესამე ცენტრი, მაგრამ მამუკამ დაუშვა სტრატეგიულად შეცდომა, პოლიტიკურად გამოუცდელობამ განაპირობა ეს. Სტრატეგიულად შეცდომა დაუშვა, პირველი მიმართულება იყო მისი, რომ მივიდა რატომღაც ნაციონალებთან და ნაციონალები როგორ არის, ეს არის ტალახიანი რაღაცა წარმონაქმნი, რომელიც ნებისმიერი პოლიტიკური ძალა ადამიანი რომ მიუახლოვდება, ის ტალახი ამ ნაციონალებს შორდებათ ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს ტალახი თანაბრად ნაწილდება იმაზე, ვისაც მიუახლოვდება. ნაციონალების ხაზარაძემ ეს შეცდომა დაუშვა. ნაციონალების ადვოკატირებაში ზურგს უკან არ ვლაპარაკობ და მეორე შეცდომა იყო, PR კომპანია იყო, აბსოლუტურად კატასტროფა, რომელიც იყო თავიდან ბოლომდე, არ ვიცი ხა ვის რამდენი თანხა გადაუხადეს ამ PR კომპანიაში, მაგრამ ეს იყო სრული აი რა ვიცი. ანუ რა არ მოგეწონა 2000 საკუთარი თავის ასე ვთქვათ განადგურების ტოლფასი იყო ის PR კომპანია, რომელიც იყო დაგეგმილი. 2020-2021. ეხლა ჩვენ PR კომპანიაზე ვერ ვილაპარაკებთ. საპარლამენტო არჩევნებზე ვილაპარაკობ. მამუკა ხაზარაძეს, როცა პოლიტიკური პარტია დააფიქსირა, ყველა კვლევები აჩვენებდა, რომ 7-დან 10%-მდე იღებდა. და რამდენი პროცენტი მიიღო? რამდენი პროცენტი მივიღოთ არა, რამდენი პროცენტი დაგვიწეს. აკი და დაწყო. კაი, ახლა ბევრჯერ ამტკიცებ ჩვენ, რომ არჩევნები გაყალბდა, მაგრამ ვერ დაამტკიცებ. არც საერთაშორისო ორგანიზაციებმა არ დაგვიდასტურეს ეს. კი ბატონო, ნახე, საერთაშორისო ორგანიზაცია დაგვიდასტურებს ფაქტს, მაშინ, როდესაც ამ ფაქტს გამოძიება დაადგენს, მაგრამ რამდენი საჩივარი დაიწერა ჩვენი მხრიდან კანონდარღვევებზე არჩევნების დროს, ვინ მოიკვლია, პოლიცია მოიკვლია, სასამართლოში მიიღეს, განხილვა გააკეთეს, დოკუმენტები წარმოადგენენ პრაქტიკული. ქვეყნის დოკუმენტები, მალხაზ, მე პირადად ქობულეთში იმდენი დოკუმენტი წარმოადგენ. აი შენ, აი ქობულეთში რა ნახე დარღვევა?
Rad nahi dargova. Tkvi magaze, ma interesus. Ar chemaçvat inomashi. Ar chemaçvat inomashi. Amito, konkretulat Kobuletis munitsipalitetshi. Ja, besar gar aroçvetine, polas uazle sashovebas gamotkvas adrekhle. Me she. Ragatsokinas gapariao meunebi da. Me sheileba, ar getakhvebode, magram shen gazlev sashovebas shenia. Marto Kobuletshi, ai ertet munitsipalitetshi, kho 70000-iani maçvorebel munitsipalitetshi, sadats me viqavi tsardgenili majoritar deputatobis kandidatat lelodan, shemdegi sakhit dazgveve, dargveve. Pirveli ადამიანები, რომელიც კაფიოდ გამოხატავდნენ ლელოს მხარდაჭერას, იქ ცხოვრობენ, ხო? Მათთან სახლში მიდიოდნენ და არაერთხელ დავაფიქსირე, ჩემ Facebook გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ, ის ადამიანები, ვინც მიდიოდნენ და ის ადამიანები, ვინც ამას ამბობდნენ. Მიდიოდნენ ადამიანები, სოციალური მუშაკები, ემუქრებოდნენ სოციალური დახმარებების შეწყვეტას, სამსახურიდან ნათესავების გამოშვებას, ანუ Kobuleti da საქართველო ყველა ერთმანეთს ხო ვისნობთ, ყველა ერთმანეთს ზოგი ნათესავია, ზოგი ის არის, ზოგი ეს არის, ხო? Ეს ერთი დარღვა არ არის, ეს დარღვა დაშინება. Მეორე, მოსყიდვის მომენტი რა. Მოსყიდვის მომენტი ხა ფული კონკრეტულად მიცემა ფულის, ხო? Და დაფიქსირება. Არა, არა, მაგას არც ვამბობ, მე ჩემი მხრიდან არ დაფიქსირებულა, მაგრამ სხვაგან დაფიქსირდა. Მან ყავდა და კუკავა მეტკიცებდა, რომ კარტოფილი ტყიდულობდა ბიზინა ივანიშვილი არჩევნებს. მივიდივარ მაგ იქენ, ხო? შენ ხომ მითხარი რამოდენიმე და ამიტომ გეუნები რა, კონკრეტულად რა ხდებოდა. Da ჩემი აი Kobuletshi ახალგაზრდული ორგანიზაცია ლელოს რომელიც ქონდა შეგდა ყველაზე აქტიური საარჩევნო კამპანია ქონდა Kobuletshi მე პირადად არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და ქართული ოცნების ვინც იყო იქ მაჟორიტარი ვინც ვისაც გაამარჯვებინეს ექიმი ადამიანია და არასდროს მაღაზია არ ვიტყვი და საერთოდ არავიზე არ ვამბობ მაგრამ ის აქტიობა რომელიც ჩვენ ქონდა და ქართულ ოცნებას აი შეხედე აი ამ დონე ერთი ასთან იყო და იმ ჩემ ბავშვებს რომელიც ჩვენი მხარდამჭერები იყვნენ და აქტივისტები იყვნენ მესიჯები მაქვს ეხა ამ ტელეფონში არა მაქვს მესიჯები მაქვს გამოწერილი თუ როგორ ურეკავდნენ და აშენებდნენ და რა ტექსტებით ელაპარაკებოდნენ მაგის გარდა ხამე მე თვითონ დავდიოდი მთელი აი ამ საარჩევნო კომპანია დღესით ღამით ყველაზე მეტი აი წარმოიდგინე ისეთ სოფელში ვარ გასულები სადაც რო ავედით და ვინახარ თუ ადამიანებმა კითხეს ჯერ აქ მთავრობის წარმომადგენელი და მაჟორიტარი დეპუტატობის არ მოსულაო საერთოდ რა სოფელი აჭი არის რომელიც Kobuletidan გზა არ აქვს და ოზურგეთიდან უნდა ახვიდე იმ სოფელში ამას რატო ვამბობ რომ აი ამ აქტიურობა არჩევნების წინა დღეს, არჩევნების წინა დღეს მე პირადად ჩვენ თუ გახსოვს რომ ლელოს ვავსებინებდით ადამიანებს, ხო, მე პირადად იმდენი მქონდა ხა სიტყვარო და დავასახელო შევა სიცილია გეტა და მითხავს გაპრებს ხვებიო რა, მაგრამ ვიტყვი მაგ 8000 ადამიანის მე თვითონ ვისთანაც ხელი ჩამურთმეული და ნათესავები, ახლობლები, ადამიანები, რომლებსაც სულელებები უნდა და 8000 აი ეს ხელმოწერილი ბარათია და არჩევნები რო ჩატარდა რამდენი ხმა დაუთვალეს ლელოს იცით 750 ხმა აი ხა შეიძლება 8000-ის არ მიეცა ხმა მაგრამ ამ ხელა განსხვავება შეიძლება და ამის გარდა ამის გარდა როგორ არის აი ხა კი ვიცი მე ვიყრიდი კენჩ რამოდენმე და ვიცი აი ჩემ სოფელში მაგალითად ხო ყველა გელაპარაკება პირში გეუბნება რომ კი შენ გაძლევ ხვას რაზია ლაპარაკი და მე რომ მიდიხარ სხვა რაღაცა ხა მე ჩემ მეგობარი არის შალვა კერესელიძე რომელიც რა ვიცი ჩემ სოფელში ძალიან ბევრი რამე გააკეთა ანანურისთვისაც ძალიან ბევრი რამე გააკეთა აი მაგდენი არავის არ გაუკეთებ ერთი მამამისი აკეთებდა თავის დროზე როდესაც იყო რაიკომის დივანი და მე ეხლა რახან გახარიას პარტიაშია მას ისეთმა ხალხმა არ იცა ხმა რომელიც წარმოუდგენელი იყო ამიტომ ამაზე აქცენტს ნუ გააკეთე ამაზე აქცენტს არ ვაკეთე მაგის გარდა შეიძლება შეკპირდე ხმა არ მოკლა მაგის გარდა შეხედე მე პირადად რაც გადამხდა ეს საარჩევნო პლაკატების გაკვრაზე ხო ეხა შედარება და ფინანსური შესაძლებლობების ზოგ პარტიას მეტი აქვს, ზოგს ნაკლები აქვს, ხო? მე მქონდა, ჩვენ მქონდა ეს საარჩევნო პლაკატები და თელ ქალაქში. ჩვენ საკმაოდ სერიოზული ფინანსური შესაძლებლობა ქონდა და მარტო პიარზეც უზარმაზარი თანხა დახარჯეთ. თუმცა სამწუხაროდ თქვენ საწინააღმდეგო გეთი მუშავა. მაგას არ გულისხმობ ხა როგორ იმუშავა და ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალური საარჩევნო მდგომარეობის ზონაში. უნდა გაითვალისწინო რომ საქართველოში იყრე კეთ ახლა შვეიცარიაში, შვეიცარიაში მაშინ შეიძლება ეს პიარ კამპანია. მაგრამ მერევი ხო და რას ვამბობ რომ აი ხა როდესაც გავაკრავდით ხო თან ისეთ ადგილებში სადაც კანონი არ გვიგზავნოდა ამ იმას მეორე დღე ჩამოხეული იყო ეს ყველა ჩვენი პლაკატები და
თლიანად აი შპალიერი დავარქვათ, მოდი ეს გაკრული იყო ქართული ოცნების ის. რამოდენიმე კანონ დარღვევას მე ვერაფერს ვუყურებ. არა, კანონით არის აკრძალული. შეიძლება პლაკატის ჩამოხევა და შენის გადაკრო. ვინა ვინა კრავს, ვინ ხევს, იცი შენ წარმოგდგენ. შეგედეთ ერთი წუთი. მე რო არა მაგ ეხა ის ბაბუაჩემი ვერ ადგებოდა საფლავიდან და ის ვერ ჩამოხედა და იმას ვერ გააკრავდა, ხო? და რამოდენიმე ფაქტი თვითონ მაშინ ქობულეთის მერი ის იყო კათამაძე, მე ვანახე რომ მათი ქართული ოცნების ჩამოხეული პლაკატებით ჩემი ბავშვები იღებდნენ და ისე უკან ვაკრავდით. ეს არის ზნეობის და მორალის ამბავი და რამდენჯერ ხამე 3 საათზე 4 საათზე პატრულის პოლი თანამშრომლები გამომიძახებია იმ ადგილზე სადაც ეს მომხდარი იყო. საღამოს 10 საათზე გაკრული ეს საარჩევნო პლაკატები ხამის 2 საათზე რო გამომივლია უკვე ჩამოხეული იყო. გამომიძახებია პატრულის თანამშრომლები და ერთი რეაგირება არ მოყოლია ამას. ერთი რეაგირება გარშემო ეს ყველაფერი რას ამბობ რამე განსაკუთრებულ დარღვევას მან ვერ ხედავ. ეგ არის ჩვეულებრივი. ამაზე ვერ ხედავ დარღვევას. იმაზე ვერ ხედავ დარღვევას. ის ამიტომ ეს ყველა სამოქალაქო საზოგადოება შეხედე სამოქალაქო საზოგადოება ამაზე არავინ არაფერს სამოქალაქო საზოგადოება საქმეს აღძრავს და არაფერს არა მე არ ვიძახე არ ვიძახე ელემენტარულად შენი მომხრეები უნდა ყავდეს მეტი რომ დაიცვა ეს პოზიცია თუ რეგრე შალვა ნათელაშვილი ყოველთვის აცხადებდა რომ იგებდა არჩევნებს და მე აღმოჩნდებოდა რომ ყოველთვის წაგებული ხომ თუ იგებდა კიდე მე სხვას უშვებდა იმას არა ეგ მეორე საკითხია ქართული 2012 წელს არჩევნები ხო აი უყურე რაზგვიკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. აი ნაციონალურმა მოძრაობამ ეხლა გამოაცხადა რომ ყველასო მოგიწოდებთ რომ ჩვენთან შემოდით და გაერთიანდეთ. ჩვენ მაგას არ ვეთანხმებით. ო კარგია რომ ეხლა არ ეთანხმებით. თავის ზროზე შეცდომა დაუშვით ესეც მახარ. არ დაგვიშლებს. ეხლა რახან. ეხლა ეს ქართული ოცნების ნარატივია რომ ლელო იმის ის არისო რა ქვია ნაციონალური მოძრაობის ანასხლეტიაო. ეს ქართული ოცნების ნარატივია რომ ვინც მათი არ არის ყველა ნაციონალი არ. მე როგორ უნდა მიხარ? რაღაც განცხადებები კეთდებოდა რომელიც იმ დეპუტატებმა შეეთანხმებოდა ნაციონალური მოძრაობის ნარატივს. არა, ნაციონალური მოძრაობის ნარატივს ნუ დავარქვეთ ეს ოპოზიცია ოპოზიცია. აი ეს ადამიანები რომელიც დღეს ბათუმის მერია, ხო? მაგრამ მეგისა ქარდავა წარმომადგენელი იყო აჭარაში. დღეს ბათუმის მერია. 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის შტაბის უფროსი, ვინც იყო აჭარაში, დღეს ბათუმის მაჟორიტარი არის ოცნები და ისინი მე მეუბნებიან, რომ მე ვარ ნაციონალებთან რაფი აფილირებული. ეგა და ჩამოთვალო დანარჩენ პარლამენტში დამფინანსებლები რო იყვნენ ქართული ოცნების, დამფინანსებლები 2012 წელს და დღეს რო პარლამენტში ზიან და ოცნებისტები არიან, ეგენი მეუბნებიან, მე დამი პირში მითხარ, შემხდეს რომელიმე და თვალი ვაჟი გამიწორებია, ბა, გეუნებია, კი არ მეუნებიან, ისინი საუბრობენ ამას. პიარი ზუსტად ეგ არის, რომ შენ პიარი ერთი ამას, სიმართლე მეორე მალხა, შენ ამბობ რომ ქართულმა ოცნებამ პიარში დაგამარცხა, შენ ახლა აღიარე ეს, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ საზოგადოება დააჯერა იმაში, რომ თქვენ იყავით ნაციონალურ მოძრაობში. რატო დააჯერა? რომელი საზოგადოება? მე დარწმუნებული ვარ, შენ მაგის არ გჯერა. დარწმუნებული ვარ. მე ჯერავს ყველა მოაზროვნე ადამიანი, მაგას არა, აი მოაზროვნე ადამიანები მარტივად აგიხსნება. ზონდერები 10% რომ გქონდათ. ხო. და 2% თუ 3% რომ მიიღეთ. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ იმ სტრატეგიამ რაც ისევ იმას მეუბნები რომ მიიღეთ. მიიღეთ, არა, დაწერეს. მოდი აქედან შევხედოთ. ამასაც ვერ ამტკიცებთ რომ დაწერეს. იძახით რომ გაყალდა, ვერ დაამტკიცეთ. აი რა გავაკეთე? აღდგომა და ხვალე 2022 წელს არჩევნებს მოდის. ამ კამათში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლო და ძალიან ბევრ საკითხზე ვერ მოვასწართ საუბარი, მაგრამ ერთი რაღაცა რამაც მე ძალიან გამახარა, ის არის რომ ლელო არცერთ ბლოკში არ შევოდა, არცერთ პარტიასთან, მით უმეტეს ნაციონალურ მოძრაობასთან. ეს არის საუკეთესო მომენტი. მაგრამ 5% ან ბარიერს როგორ დაძლევთ, ეს კიდე მეორე თემა იქნება. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან იყავი პაატა. და იმედია ხშირ-ხშირად გვეწვევი ხოლმე და შენს პირუტრენელს მოგახსენებ. მადლობა ძვირფასოთელე მაყურებლებო, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. geotimes.lg